დიასპორა ეს არის კონკრეტულ ადამიანთა ჯგუფი, ერთობა, რომელიც კონკრეტული ქვეყნიდან გადასახლდა სხვა ტერიტორიაზე, იქ ცხოვრებას აგრძელებს, თუმცა თვითიდენტიფიცირებას ახდენს წარმოშობის ისტორიულ სამშობლოსთან. ხოლო ეთნიკური უმცირესობა, რომელიც კონკრეტულ ქვეყანაში ცხოვრობს, ესენი არიან ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც მინარჩუნებენ თავიანთ იდენტობას, თუმცა ისინი კონკრეტულად ამ სივრცეში, ამ მოცემულობაში საკუთარ ნაწილს სამშობლოდ განიხილავენ. განსაკუთრებით ხელი შეუწყო ნაციონალისტური ნარატივის განვითარებას ნაციისადმი წარმოდგენამ სტალინისა საბჭოთა კავშირის პერიოდში. 80-იან წლებში ეს კიდევ უფრო ძლიერდება საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში, პოსტსაბჭოთა სივრცეში, დღევანდელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. მას შემდეგ, როდესაც პროცესი კიდევ უფრო მეტად განვითარდა და დაიძრა, ვარდების რევოლუციის შემდეგ სხვა საფეხურზე გადავდივართ. მიუხედავად იმისა, რომ ახალი ხელისუფლების დროს ჩვენ გაცხადებულად ავარჩიეთ ადამიანის უფლებების პრაქტიკაში გატარების ნარატივი, ძალადობრივმა რეჟიმმა, საპოლიციო რეჟიმმა, რომელსაც ჰქონდა მთავარ ამოცანად, რომ მსგავსი ნაციონალისტური შეხედულებების საზოგადოებაში ყოფილიყო ასიურად, იატაკ ქვეშეთში განაპირობა მისი გადაწევა, თუმცა ის არსებობდა, არსად არ წასულა, მაგრამ საჯარო სივრცეში ნაკლებად ჩანდა. 2012 წლის შემდეგ, მაშინ როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, ნაციონალისტური და კონსერვატიული ჯგუფების გაცოცხლებას ვხედავთ. მათ გაუჩნდათ განცდა, რომ ჰქონდათ შესაძლებლობა საკუთარი შეხედულებები საჯარო სივრცეში გამოეტანათ. ასევე უფრო საჯარო გახდა, ვიდრე მანამდე იყო, ეთნიკური უმცირესობების მიმართ დაკავშირება მათი მეზობელ ან სხვა რომელიმე სახელმწიფოებთან, რამაც პრაქტიკულად საკუთარ მოქალაქეების მიმართ გაუცხოების ეს მიდგომა კიდევ უფრო მეტად გაამძაფრა. ჩვენ რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების მიმართ მათი კონკრეტული კულტურული თუ რელიგიური დღესასწაულების გამოხატულების აღიარების თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული პრობლემები. რას ნიშნავს ეს, როცა ნოვრუზ ბაირამის აღნიშვნის დროს სახელმწიფო უარს ეუბნება კონკრეტულ დღეს გაუქმდეს კომენდანტის საათი და მიეცეთ მათ შესაძლებლობას სრულფასოვნად აღნიშნონ ეს დღესასწაული, ხოლო ამაზე უარს ეუბნება და საპირწონედ კონკრეტულ სპორტულ ღონისძიებაზე ამ რეგულაციას ხსნის. ეს მიანიშნებს პირდაპირ და უფრო მეტად ავლენს იმ დამოკიდებულებას, არასრულყოფილ და დისკრიმინაციულ მიდგომას სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობის მიმართ ამ ქვეყანაში, რაც ორმაგ სტანდარტებზე არის დაფუძნებული და სრულიად უსაფუძვლოდ განმარტებების გარეშე ეუბნება უარს. ნოვრუზ ბაირამი არ არის რელიგიური დღესასწაული, ეს არის კონკრეტული უმცირესობის მიერ ეროვნული დღესასწაული, სახალხო დღესასწაული, რომელსაც საქართველოში განსაკუთრებით აზერბაიჯანული თემი აღნიშნავს. როდესაც სახელმწიფოს აზერბაიჯანულმა თემა მიმართა რეგულაციის მოხსნის მიზნით, სახელმწიფო გაურკვევლობაში ჩავარდა და ამ კონკრეტულ საკითხთან გადაწყვეტილების მიღება დაავალა რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს, რომელსაც არანაირი კავშირი და ბმა არ გააჩნია ამ დღესასწაულის მიმართ. ეს კიდევ კარგად ავლენს იმას, თუ სახელმწიფოს როგორ არ ესმის, მნიშვნელობებიც კი არ ესმის და მათ მილოცვებშიც გამოვლინდა ის, რომ თითქოს ვიღაცა სხვა სახელმწიფოს წარმომადგენლებს ამ ქვეყანაში ულოცავენ ამ დღესასწაულს. და მე შეგახსენებთ 2016 წელს, თუ სწორად მახსოვს, როდესაც სახელმწიფომ უსაფრთხოების სტრატეგიის დოკუმენტი გამოაქვეყნა, სწორედ ამ დოკუმენტში მითითებული იყო რელიგიური უმცირესობებით დასახლებული კონკრეტული კუთხეები საქართველოსი და ასევე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული სივრცეები პოტენციური საფრთხის შემცველ ტერიტორიებად, რა მიმართულებითაც სახელმწიფოს კონტროლი უნდა დაემყარებინა. ესეც ასევე მიუთითებს იმ ძალიან სერიოზულ ჩავარდნას, რასაც ჰქვია დემოკრატიულ პოლიტიკაზე დაფუძნებული ხედვა, როცა საკუთარ მოქალაქეებს ქვეყანამ არ შეხედოს როგორც
პოტენციური საფრთხის შემცველი კონკრეტული ჯგუფები და მას ჰქონდეს პოპულიზმის მიღმა რეალურ ხედვებზე დაფუძნებული პოლიტიკა. ჩვენ ამის მიღმა აღმოუჩნდით და ამას კიდევ დაემატა ძაფრი გაუცხოვების მომენტი, როდესაც პარლამენტში იქმნება სივრცე, სადაც ჩვენი მოქალაქეების საკითხი დიასპორის ჭრილში უნდა იქნას განხილული. უპირველეს ყოვლისა, საკუთარ თავს უნდა ვკითხოთ, როგორ საზოგადოებაში ცხოვრება გვინდა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ როგორც საზოგადოებამ ყველანაირი განსხვავებულობის მიუხედავად ვიპოვოთ ისეთი შეხების წერტილები, რომელიც იქნება მთავარი გაერთიანების, ერთობის საფუძველი და ასეთად სახელმწიფოებრივი ხედვა არის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი. Რომ ჩვენ ვცხოვრობთ საერთო სივრცეში, საერთო საზოგადოებაში, რომელსაც ერთად უნდა სტივოდეს ამ ქვეყნის ბედიც, მომავალიც და ის გამოწვევები, რომლის წინაშეც სხვადასხვა მიმართულებით ვდგავართ და ამ საკითხების გარშემო თუნდაც განსხვავებულობის მიუხედავად, განსხვავებული ხედვების, იდეოლოგიების, კულტურის, ეთნიკური თუ რელიგიური შემადგენლობის თუ სხვა რომელიმე ნიშნის არსებული იდენტობის მიუხედავად ჩვენ შეუძლოთ კონცენტრირება სახელმწიფოებრივ საკითხებზე მაინც. ამის მიღმა კიდევ არსებობს ყოფითი საკითხები, რომელიც საერთოა და ჩვენ ამ საერთო საკითხების გარშემო უნდა დავნერგოთ პრაქტიკა სოლიდარობისა, ერთობისა და კოლექტიურად მიდგომა ამ საკითხის მიმართ. როდესაც ჩვენ საკუთარ თავში, როგორც საზოგადოება, მყარად ვიქნებით განმტკიცებულნი, ბუნებრივია ხელისუფლებებს, ნებისმიერ ხელისუფლებას ჩვენ უფრო ეფექტურად დაველაპარაკებით.